ძალიან დიდი ხნის მერე ვიღებთ DLS და ჩემი გუნდი ძალიან კარგი მგუნდი მყავდა ადრე. ეს ჩემ ფანებს ეცოდინებათ და ეხა ისე თუ ასე რაღაც გუნდი გამოვა. და ვითამაშებთ დღეს და შევეცდებით რომ გავაძლიეროთ ჩემი გუნდი. არც ისე ცუდი გუნდია სხვათა შორის. დავიწყეთ. მიქა უტაძე, ჩემი საყვარელი ფეხბურთელები ჩემი გუნდიდან. მიქა უტაძე, პედრი და ბომბარდი რაღაცა ეგეთი ხა მეზარება წაკითხვა. დავიწყეთ. როგორც 24-ში იყო ისე არის, ძალიან კარგად თამაშობენ. ბურთი ვერ წავართვი ფაქტიურად და კინაღამ გამიტანეს აქ. ჩემი შეტევა, მე პასებით ვთამაშობ. დავიტან კიდევაც. აბა პასებით ვთამაშობთ. წინ გადაცემა მიიღო აქ. ქაუტაძე გაცდა ერთ ფეხბურთელს, გაცდა, არა ვეღარ გაცდა. ვაიმე კინაღამ. მიიღო ბერარდი. ჩაწოდება, დარტყმა. ვაიმე! არ ვაცავთ წინ წასვლა. პასი წინ, თავით აქ. ოფსაიდ. ისევ თავით. სუფთად. აქ კუთხური იქნება, აიღო მეკარემ და ჩავაწოდებთ. ჩაწოდება. არ იყო გოლი და გავეკიდეთ, მივუსწრო მგონი, მაგრამ წავართმევთ. და ხა ჩვენ უნდა მივუწროთ ის არ გადასულა ფლანგის შეცვლა თუნდა, როგორი შეცვლა იყო? მერე პასი ჯორჯ მიქაუტაძე. He can't miss. რა გააკეთა აქ არც ვიცით მის ჟორჟმა. წინ დამთავრდა პირველი ტაიმი. 0-0, მაგრამ მეორე ტაიმში გპირდებით, რომ აუცილებლად მოვიგებთ. რეკლამა ისევ მიჩვეული ვართ. ყოველთვის რეკლამებია. და დავიწყეთ მეორე ტაიმიც. ახლა უკვე ჩვენ ვიწყებთ. Makes the pass. აქ ხო, არა, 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 ნელა. სოი რო კაი პასი გამოვიდა, მე მეგონა გადადიოდა. Can anyone get on the end of this one? Trouble there for the assistant. არა, უსიო, არა და პროსტა დავხატე ნახე ერთი. არა ნახე, აი პროსტა როგორი კაი გოლი იყო ნახეთ. ერთი მაღალი პასი ჩამოვიღო. მაღალი პასი მიცა ქუსლი. აუ რა კაი იყო მართლა. He's launched the ball forward. ერთ შორიდან უნდა გავისწორო, კაი. მოკლედ, ვინც ჩემზე გააკეთებს ედიტს და როგორღაც მოაწვდეს ჩემამდე ამ ედიტს. ან ედიტიც რო არა, პროსტა გასართობად ვითამაშოთ DLS. და ნახოთ ვინც რო კარგად თამაშობს. ის ვინც მეთამაშება თუ მე. 1-0. Good work there to get on the score sheet. გაიტანეს. The manager will hope that form პირობა შემოსულია, გავიტანე ორი გოლი ერთიანი შემითვალეს და აუ, ეხლა რაღაც მომახსენდა. ალბათ ყველა მოუყურეს გულში მხვიჩას თამაშს, რო გაიტანა გოლი. He's speeding ahead. და არ ჩათვალეს სამწუხაროდ მსაჯი მოსყიდული იყო. რადგან ჩემი აზრით ვთქვათ, ოფსაიდი არ იყო, მაგრამ He's thrown it long. გვჯერა რომ კიდე გაიტანს ბევრს და იმდენს გაიტანს, რომ ეგ მონაგონი იქნება. This is a physical game, lots of tackles being და made. ერთი სიურპრიზი. დღეს შევეცდებით რომ გავიტანოთ მაგნაირი გოლი, როგორც ხვიჩამ გაიტანა. ჯერ ერთი კაცი მოატყუა, მეორეთი დარტყმა ცხრიანში. იქ საფლანგიდან, სადაც მიქაუტაძე არის. და სადაც კვერცხელი არის. აჰა, აი, მეცი. მიქაუტაძე, ერთ წედი, მოატყუე რა. Mikautadze's coming forward. აი, იქ მოატყუა, მოატყუა, მოატყუა. He's waiting to pull the trigger. The keeper აუ, read it. გაატარე რა! იმენია ეს ზუსტად ეგ იყო. Not going easy on the opposition today. They're hungry for more. He's trying to lift it over the პირველ keeper. დარტყმა დაწვა, მაგრამ მის ჩემთვის უკეთესი არ დრო გადის და ის აგებს. And he's won it back for his team. Oh, here's Lucas. ლუკას. Well over. ძალიან კარგი უნდა თქვამია, მაგრამ აქ მგონი დავთავრდა ყველაფერი. This could turn into a rout. მორჩა. რატომ მეტი არ მორჩა? ვიცი და ეხლა მორჩა ალბათ. მორჩა მართლა. და ვითამაშებთ მეორე მატჩს, სადაც დავასვენებ ფეხბურთელებს და არ ვითამაშებ ესეთი კარგი გუნდით. რაღაცა მოხდა აქ იმდენი ჯეკპოტი დამიცა მგონი. 80 არა, არაფერი მგონი, არაფერი ყოფილა. მას დავაჭირეთ, მე აქ რა ხდება თურმე. მანჩესტერ სიტის ვეთამაშებით და ერთი კიდე კარგი ამბავი თქვენთვის. რადგან მანჩესტერ სიტის ვეთამაშები, სულ რაღაც ოთხი ფეხბურთელი მჭირდება, რომელიც მე მიყვარს და ნახეთ პროსტა. ესე პროსტა შევაწყოთ მართლა. ესე და აჰა. აი ეხა თუ ამათ არ მოვგოთ, მე პირობა სჭირდება რომ მანჩესტერ სიტის დავამარცხებ 3-2-ს ან 3-1-ს, მოგებულიც რომ მოვგეთ. ბერარდი, გვარდიოლმა აქორთხიალა ჩემი ფეხბურთელი, მიქაუტაძეს ვეღარ აქორთხიალებს, ვიცით. აი გარე, ჩემი ბურთი და ეხლა ნახეთ, უცხო პასებით გავიდეთ. მეკარე. წინ. Now it's Kelly. ეგრე. აჰა. აჰა. 10 თვილი მეხსნება. აჰა. აჰა. არა, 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 მაგრამ და კარგა აქ რაღაც ბარათი იყო, მაგრამ გაატარეს. Now De Bruyne. De Bruyne არა ის. პასი რა. He's running at the opposition. What an opportunity! ერთი. და რა კაი გოლი იქნებოდა. Oh, that pass could have been better. მოვთოვტევ რაღაც მართლა აქ. ისევ დავიბრუნე. ისევ, ისევ. აჰა. გადავაწვევთ იქით. ერთი, ორი, სამი, არა! თავის გადაგდება მინდოდა, მაგრამ შორს იყო. ედისონმა აიღო. ეხლა ნახეთ როგორ უნდა, აი ესე უნდა მისცეს. თქვენ წახვიეთ. უნდა წაართვათ, მაგრამ მე ვერ წავართვი. არა უშავს პედრი აქ წაართვებს ურჭველი. აჰა, ერთი მიეცი. ერთი მიეცი, მე არა. არა და ცუდი შეცდომა იყო ედისონს. წინა მოარტყამს თავით. აჯობეს აქ ჩემ ფეხბურთელს. აი, კარგი შეტევა იქნება. ვაიმე, რა ცუდი პასი იყო. Well cut out. A great move, he's clean through. Surely a goal is coming. ვიცოდი რომ ეგ იყო რა, პროსტა დავაწყე თორემ ესე ვაგზავდი რა თქმა უნდა. Goes long. Goalless then at half. და დამთავრდა პირველი ტაიმი და არა უშავს 0-0. პირველ ეგრე იყო იმ თამაშიც, მაგრამ მეორე ტაიმში გადავთამაშეთ. ოუ, რა მხელა რეკლამა, ვაიმე, ვაიმე, 38 წამი თუ რაღაცა იყო 28 წამი. აჰა, ეხა ჩვენ ვიწყებთ იმედია კაია. ეხა ნახეთ, როგორი პასი უნდა გავაკეთოთ. A long distance აი, pass. აი პასი. Ederson ვაიმე, picks it up. აი არა, რა მაგარი პასი იყო ძალიან. Good interception. A strong tackle. Mikautadze's coming forward. A quick sub could work wonders for the team. ეს, ანუ იმას, იმან მისცა საკუთარ მეკარეს პასი, მაგრამ ეს პენალტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ გაატარეს. Definite offside ბიჭო, there. ბურთი მაგას აქვს, მაგრამ რატო არის აფსაიდი, არ ვიცი. ანუ ბურთი ხო მაგას დარჩა. He's kicked it upfield. სამი აფსაიდი უკვე. Lewis with his dribble. Here comes George with the ball. Haaland drives forward. He's taking the ball out wide. Is this the moment? He's put a shot well wide of the post. Full time. Neither team managed to conjure up a winner. Full time, რაღაც ცუდად ვითამაშეთ, მაგრამ არა უშავს, კიდევ ვითამაშებთ სიტისთან და ერთი ბოლო მატჩი. რადგან დრო იწურება ნელ-ნელა. აჰა, ეგ რო წავართვე. თქვენ სახელზე გოლი. მიქაუტაძემ ჩვენმა საყვარელმა ფეხბურთელმა შეაგდო გოლი. 1-0 დავწინააღმდეგეთ. Ball played back. Halilovic. He misjudged the pass. ესეც კაი პასი იყო. თავი და ეგრევე დავარტყი. He tries something special. ვაიმე? ვაიმე? ეს რა გოლი? აი, აი, აი. But didn't put the player პროსტა off. აი ეს Fantastic იყო finish. მართლა გოლის გოლი რა. ბიჭო, საიდან აი ნახე რატო იყო კაი პასი, ანუ მეკარე გამოვიდა და ერთი მეორე და ბამ ეგრევე. აი რა ეს რა გოლი იყო? 2-0 მეთხვიდმეტე წამზე. გამოცოცხლდებიან ალბათ. ახლა აქეთ მოდიან შეტევაში, ცუდი მიღება. წინ კიდევ ერთი ეგეთი პასი უნდა გაკეთდეს. გაკეთდა კიდევაც. მგონი უკეთესი, იმიტომ რომ ვერც გავდივართ. Lucas in possession. Surely now. მიქაუტაძე. მაგრა ტელა, მაგრა ტელა! ეს რა თამაშია? ეს დუბლი მიქა უტაძესი. 24 წამზე 3-0-ს ვიგებთ. He got that all wrong. დავბრუნოთ ვალი. და გავუშვით. Blocks the header. სამწუხაროდ მეოთხე გოლზე ვერ წავედით, მაგრამ ძალიან კარგი სტარტია, ესეთი უკვე მომწონს, რადგან უკვე ორი ისეთი გოლი გავიტანეთ, რომ აღარ ვხუმრობთ. აჰა, მესამე გოლზეც. ვაიმე, ასწრებს. Safety first, back to the goalkeeper. თავი მიიღო. აგდო. Is this the moment? 4-0! მართლა რა გოლებია პედრი! Such goal-scoring ability. აქ პედრიმ ძალიან დახატა და მე-40 წამზე 4-0-ს ვიგებთ. Halilovic. კიდე გავიტანოთ, რატო არა? Mikautadze in possession. სამწუხაროდ ცოტა დარგა ლუკასს და აქ დამთავრდა მგონი პირველი ტაიმი. Well, that's it for the first half. გავანადგურეთ, რასაც ქვია, 4-0 მოუგე და ერთი ისეთი გოლი იყო, არა, უბრალოდ სამი ისეთი გოლი იყო, ერთი ვაფშე ისეთი შორიდან იყო, აი მართლა ეს იყო ბოლო და სამართლიანი მოგება ჩემი აზრით, იმიტომ პირველ ტაიმი კი არ, მაგრამ აი რავი, თუ მომიგებენ ხელებს ავწევ. <laughs> მართლა როგორ უნდა მომიგონ 4-0-ს ვუგებ. ვაიმე, აი ეს რომ არ გასულიყო, ეს რო გასულიყო, ეს მართლა ჩვენ თამაშს უკვე დახატავდა. საიდან იყო თან დარტყმა? რამე მე მეგონა, ეს რო პასია? ეს რა პასია? დახატე რა, დახატე რა. 5-0, აი ეს ვხატავთ თამაშს, აღარ ვიცი რა, რა ვთქვა, არ ვიცი რა, რანაირი რა ვთქვა აქ რამე პროსტა. რა უნდა ვთქვა მართლა, აი ან თქვენ რა უნდა თქვათ, კომენტარებში უნდა დაწეროთ, რომ აი მართლა საღოლ რა. He loves to run with the ball. გამოიწეროთ, არ დალაიქოთ, მაგრამ ვიდეო ეს რა თამაშია. Moving down the flanks here. წინა მეექვსე გოლზე წავედით, რავი, მეტი 6-0-ს ვიგებ, მოვიგებ მეთქი და 6-0-ს ვიგებ, რაღა გინდათ მეტი. და ამიტომაც კარგი ლაიქი არ უნდა გიზამოთ და გამოწერა რა. ავიდეთ მალე 500-ზე და ეგ იქნება. და მერე თუ გინდათ 10 გოლსაც გავიტან და 12-საც გავიტან. What a ball. ერთ გოლზე წავიდა, მაგრამ გეგილია და უკან წამოვიდა. Lucas in possession. პასი მიქაუტაძეზე რა კარგად რა კარგი პასი არ იქნებოდა ეს. რომ მიეღო ჟორჟს და მაინც ისე თუ ასე რაღაცა დამოვიდა, მაგრამ აქით მოდის შეტევა. They're moving the ball forward. არა, უშუალოდ ჩვენებიც მოდიან. Surely now. კარგი დაცვა მყავს. ეს რა გავიწყდე. He's running at the opposition. აი ეს სიმარტივეს მე გავცდე თამაშს, გავუსვი კიდევაც. He can't miss. აი დამეწირა. დებილი ასალისროლა, რატო ისროლა თავისუფალი იყო. უკან მე კარგად ეხსნებო რა, მაგრამ არ ვიცი რა გააკეთა. Now it's Kelly. A misplaced pass. ეს რა კაი პატკატი იყო, სუფთა. Great dribbling. That's the final whistle. Great დავხატეთ, რომ ესეთი კიდევ მე არ გადამიღია დილიში პროსტა ისეთ გოლები გავიტანეთ, რომ არც მოელოდე მართლა გეუბნებით და შევხვდებით მომდევნ ვიდეოში. შემდეგში აი ისეთი ვიდეო გელოდებათ, ისეთი ვიდეო გელოდებათ 500 გამომწერზე და 400-ზე კი. 400-ზეც კაი ველოდა, მაგრამ აი 1000-ზე ისეთი მაგარი ვიდეო გელოდებათ, რომ აი ეხლავე გამომიწერთ ის 500-ივე კაცი. წავედი და დავბრუნდებით მომდევნ ვიდეოში.